Սեզոնի թբիլիսի 12 ԵՊՈ-ს ეროვნულ გალერეაში მაგის კოლექციიდან 50-მდე აბრეშუმის შარფი გამოიფინება თითეული მარგანი ცნობილი მხატვრების ესკიზების მიხედვით არის შექმნილი. როდესაც მირომ მოინდომა განსაკუთრებული ლითოგრაფიის გაკეთება, მაგების ოჯახმა მისთვის დაუჯერებელი სიდიდის მანქანა აწყობინეს. მაგების ოჯახი საფრანგეთში თავიდან გაიცნეს როგორც ადამიანები, რომლებიც არტისტების წარმოუდგენელი ფანტაზიის განხორციელებასაც შესაძლებელს ხდიდნენ. ახლა მათ დინასტიას იცნობენ როგორც მდიდარი ფონდის და გალერეის მეპატრონეებს ხელოვნების 11000 ნიმუშით საკუთრებაში. ერთდღეს მირომ მოინდომა გაეკეთებინა რაღაც. ძალიან დიდი ზომის ნახატი. საუბარი იყო ისეთ ზომაზე, რაც შეუძლებელი იყო ტრადიციული მასალით და ხერხებით. მე მაგმა გადაწყვიტა, რადაც უნდა დაждდომო და დახმარებოდა მხატვარს. ლიონში, რომელიც აბრეშუმის დედაქალაქად იწოდება, ბროშეს ფაბრიკაში აღმოაჩინა. იქ უთხრეს, რომ ტილოს არა, მაგრამ იმ ზომის აბრეშუმს მიროსთვის და ამზადებდნენ. ამ ეპიზოდმა შთააგონა მე მაგი გაეკეთებინა აბრეშუმზე შესრულებული ნახატები, შარფები. პირველი ავტორი ჯორჯ ბრაკი აღმოჩნდა. ეს კი პირველი ესკიზისგან დამზადებული შარფია. წავიდა შეჯიბრი მხატვრებს შორის, რომ აბა მეორე წელს ვინ ავირჩიოთ, რადგან ჯორჯ ბრაკი იყო პირველი, მეორე რაღაც და არჩევა მოხდა იმის მიხედვით, თუ ვინ იყო იმ წელს მხატვრებში მეტი აღიარება, რომელიც ჰქონდა. შაგალს აღმოაჩნდა ყველაზე დიდი აღიარება შემდეგ წელს. მას მოყვნენ ჯაკომეტი, კანდინსკი, ლეჟე. მხატვრები ექსკლუზიურად მაგის შარფებისთვის ქმნიდნენ. მაგები ესკის 100 ნაჭერ აბრეშუმზე ბეჭდავდნენ და საახალწლო საჩუქრებად ფონდის მეგობრებს და VIP კლიენტებს ურიგებდნენ. პირველი გამოფენა ლიონში მოეწყო, შემდეგი ტოკიოში. გასულ წელს შარფები ბათუმში გამოიფინა, რასაც რამდენიმე დღეში მოყვება ექსპოზიცია თბილისში. ყოველწლიურად მაგის ფონდისთვის ცნობილი მხატვარი ქმნის ნახატს. მისგან შარფებს კი ასევე ცნობილი ფაბრიკა ქმნის. ეს გამოფენა ორიგინალური იდეის ხორჩეს ხმა, რომელიც ხელოვნებას ინდუსტრიასთან აერთიანებს, მხატვრებს მეწარმეებთან. გამოფენის თანაორგანიზატორი ფრანგული ინსტიტუტის დირექტორი ბროშეს აბრეშუმის ფაბრიკას გულისხმობს, რომელთა ნაწარმი ხვდება არამხოლოდ ოტკუჭურის პოდიუმებზე და პრიალაყდიანი ჟურნალების ყდებზე. თავისი საქორწინო კაბისთვის დედოფალმა ელისაბედმა სწორედ ბროშეს აბრეშუმი აარჩია. მირო შარფები კი თბილისში შუა აბრეშუმის გზაზე გამოიფინა. ესეთი დიდი მხატვრების გაკეთებული ნამუშევრები მოხდა ერთად თბილისში. ეს პრეცედენტი არ არის, ახლა კალდერი შაგალი და ისინი ერთად ყოფილიყოს. 50 წლის წინ დაწყებულ კოლექციაში ბოლო ნახატი გელაწულაძეს ეკუთვნის. რეპლიკა ცნობილი სკულპტურიდან, რომელიც ბათუმის ბულვარში სიყვარულმა თავდაყირა დააყენა. მისი ავტორის ურთიერთობა მაგებთან 1993 წელს დაიწყო, როდესაც გელაწულაძემ პარიზში პირველი გამოფენა მოაწყო და თავისი პირველი ნახატი გაყიდა. აღმოაჩინა და დაირქვა, რომ ეს არის იმათის თამამავალი მაგების თავი, რომელმაც იყიდა ჩემი პირველი ნახატი. საერთოდ ამან მომცა რა თქმა უნდა ენერგია იმისთვის, რომ გამეგზელა, ვინაიდან ის ყველა მხატვარი, ვინც მაგებს ყავდათ თავიანთ გალერეაში და ფონდში, ჩემი მასწავლებლები იყვნენ, ასე ვთქვათ, კალდერი, ბრაკი, ჯაკომეტი და ასე შემდეგ. 35 წლიანი ურთიერთობა გელაწულაძეს იმეცადლებს, რომ მომავალში შესაძლებელი გახდება მაგების კოლექციაში დაცული ლითოგრაფიისა და გრავიურების ჩამოტანა. მანამდე კი უკვე ხვალთ სასტუმრო რუმში მასტერკლასი მოეწყობა. მაგების კოლექციის გამოფენა ეროვნულ გალერეაში 12 თებერვალს გაიხსნება და აბრეშუმის შარფების სეზონი თბილისში ოფიციალურად გახსნილად გამოცხადდება.